აი ლამენსი აბარა. ჰევენი ეს რა გააკეთა ჰევენი? სად გადავრჩით? დალო, ერთი პასი მინდა. საკუთარ ფეხზე ბურთი მოიწყანა. აი დალოზე რასაც ვამბობდი ეგ არის. არა რა, როგორ შეცდომებს უშვებენ ახი. ჰევენი არა უნდა მოთხოვეთ ახალგაზრდა მაგრამ. და ვაიმე შეშკო, შეშკო გთხოვ. მე რამდენჯერ ვერ იტანს ეს ფეხბურთელი ერთ-ერთზე რა. შეშკო მეორე მომენტი. რას აკეთებ? სად წავიდა შეშკო? ეში და ემილიანო კი შეაჯახა ერთმანეთს. ეს ფორვარდი ძალიან მაკვირებს რა. კუნია კარგია, კარგად წაართვა ბურთი. შორიდან დარტყმა მარტინესი, კარგი სეივი იყო. მაუნტი დაარტყი. ბრუნო, ბრუნო, ბრუნო! ჯარიმოში მორგანი უთხამს და გოლი გააქვს. მორგან როჯერსი ტაიმის მიწურულს აწინაურებს ასტონ ვილას. არ იქნებოდა ვილანების ხარეს მეტად მომენტები მანჩესტერ იუნაიტედი თითქოს უკეთესი იყო, მაგრამ მორგან როჯერსი აი აქ შეცდა. კარგია დორგო. კუნია გოლ! არის! მაინც არ გავდივართ დამარცხებულები. გამოიყენა ის დრო რაც ქონდა. იყო ეპიზოდი. დორგუს ვაგინე თუ არა იგრევე რაღაც კარგი გააკეთა. ბოდიში დორგუს. მაუნტის კარგი შეტევა, შეშკო, აქ შეეძლო შეშკოს მომენტის გამოყენება. მაუნტი! ძალიან კარგი მომენტი. აი ესეთი ერთი მომენტი ყოველთვის გვექნება რა. მარტინესი რა კარგია, ჩამშლელი ვითამაშობს. ვის ჩანდრო მარტინესი კინაღამ გოლი შეაგდო. ევეს დაასწრო ვოტკინსმა მორგან როჯერსი! დუბლი. უბრალოდ შეუძლებელია. კაცი შეჩერება როცა ბურთს ამ ზონაში იღებს, მისი მარჯვენა მომაგრძელებელია და მეორე იღებს იუნაიტედს. ეს რა არის? ეს რა ჩაწოდებაა? ოჩახ, კუნია დაცვაში რა კარგია. ბოლომდე იბრძოლა, აი ამას ვაფასებ ძალიან. კუნია, ხო, შორიდან ერთი. არა რა. ჩაწოდა კუნია. კარგია გოლი მეგონა. ლიჩა, კარგია, დიეგო დალოზე გადატანა, დალო. მაუნტი. არა რა, აი რაღაც მილიმეტრებში არ გვიმართლებს რა. აუ დალო რა საკეთებს რა, სულელურად ითამაშა. მინიმუმ ფრე უნდა წამოვიღოთ რა. ანუ აშკარად ვიმსახურებთ ამ თამაშში ფრეს. მიუხედავად ჩვენი შემადგენლობისა და ჩვენი მდგომარეობისა. არა, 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 ყველას გადაახდა. დორგუ გთხოვ ერთხელ ქენი, ერთხელ დორგუ გთხოვ. ჩააწოდე ერთი. არა, ვის უკეთებ პას? აბა მაუნტის კუთხური ვნახოთ. არა, არა რა. როცა იყო სანაფეხიად ჩუდებოდა. არა, მარტინესი სად უშვებს შეცდომას. კიდე კაი კუნიამ დაიბრუნა. კარგად წავიდა კუნია. ერთი პასი უნდა, ერთი გაუკეთე. ლეისი. რა კარგად დაარტყა, რა კარგად მოჭრა, მაგრამ კუთხეში არ წავიდა. ლეისის ფეხებში ეტყობა, რომ კარგი ფეხბურთელია. სამწუხაროდ დავმარცხდით. მანჩესტერ იუნაიტედს გუნდს, რომელთანაც.